أنت تقولي أنا أعرف أنني გვირგვინი და იქ ჩავიდა. აი ზნაურში და ოსურ სოფლებში ყავთ ნათესავები? ყავს მამი არ ავწროფ. თერგვანში დედა ჩემს დედა ყავს და სულ არ ვიცნობ თუ როგორ დიდი ხალხია. მოდი აქ, მოდი. أنا أعرف أنني იმ ბიჭმა გიშველა კიდევა რომ დაიგო 8 ოჩი 8 ოჩი არ უნდა შემოსულიყო ინჯერა თურმე
მერე რო შემოუხვიეს, აღარ გატრიალებულა, თორე ატოცი ზნაურმა უთხრა, არ შეხვიდეთო. ატოცი ჩვენიაო, ახლო ვართო და არ შეიძლებაო. შემოbrunდე და შემოვიდე, რომ ვიღაცა რისკზე იყო და შემოვიდე. თორე არ მოდიოდნენ, მერე იმ ბიჭმა რო გაიგონა, გამოიქცა და გატანილები დააყრეინა. თქვენმა მამიდაშვილმა? ხო, დააყრეინა იმანა. ჩემი ნათესავიო, ცოდონიო, მოხცებულებიო და რა თმი გაქვთ? რაც შემოხვედით აქამ. საჭმელად არ ვყოფ ის. შვილიშვილები ბევრი მყავს. სტუმარი ბევრი მამდის. მე ერთ სკოლს ვერ გავყავ. ჯერა ორი დრო ხამყოლია და არ გამიყიდია ყველი ხოლმე. ესე დაბერდა და გასაყიდი მყავს ახლა. ესე პატარა ყველია მოდის ხოლმე და სამჯერზე მაინც არა უშავს. თუ არ გაცხედა კი არ აღემდება ეს. აი, ოქონაში ხო ცხოვრობს ქართველები. აქეთ ვერ გამოდიან. არ გამოდიან. დგანან ეშინიათ ახლა. ოი ბე, დამეკარქე სულა, მელა დადის და შემიჭამა სულა ქართველები.